რატომ არის მნიშვნელოვანი ისეთი კონფერენციების გამართვა ქვეყნისთვის, როგორსაც ბანკი ქართულ მასპინძლებს მარტის ბოლოს საქართველოში? ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო ბაზრებთან ინტეგრაცია ჩემი აზრით, როგორც ადგილობრივი საბანკო სექტორის, ისე საპენსიო ფონდის, ჩვენც ხშირად ვიღებთ ხოლმე მონაწილეობას სხვადასხვა ტიპის კონფერენციებში, ვინაიდან ეს აძლევს საშუალებას ამ სექტორის მონაწილეებს გაცვალონ აზრები. აქ მოიყრის თავს როგორც საბანკო სექტორის წარმომადგენლები, ისე ინვესტორები, ისე კომპანიები და ვთვლი, რომ მსგავსი ინფორმაციის გაზიარების საშუალება კიდევ უფრო ხელს უწყობს სექტორის გრძელვადიან ზრდას, ვინაიდან ამცირებს რისკებს, ნდობას ზრდის საქართველოს საბანკო სექტორის და კაპიტალის ბაზრების მიმართ და ასე რომ ჩვენთვის ძალიან სასიხარულო არის, რომ მსგავსი ივენთი იგეგმება საქართველოში.